ის შექმნა. ამაში ტურიზმის დეპარტამენტი ძალიან დიდ მხარდაჭერას გვიცხადებს. სივრცე დაუშვათ საგამოფენო ღონისძიებების საქმიანობის განხორციელების. ჩვენი ხედვა გამოვიდა რომ საქმიანობის განხორციელების ჩვენი ხედვა გიგო ტურისტულ ბაზად, რომელიც მოემსახურება სოფელ რუხში უკვე განხორციელებულ დაგეგმილ პროექტებთან. რუხის მაგალითზე წარმოვადგინეთ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული ერთეულების განვითარების ჩვენეული ხედვა კონცეფცია, რაც მოიცავს სოფლის მოსახლეობის განვითარებას, სისტემურ განვითარებას, ანუ ურბანულთან მიახლოებული განვითარების ტიპის დასახლებების ფორმირებას, რაც მოიცავს სოფლის მოსახლეობისათვის კომუნალური სოციალური სამსახურების ხელმისაწვდომობას, ეფექტურ ხელმისაწვდომ და მდგრად სატრანსპორტო ინფრასტრუქტურისა და სერვისების ხელმისაწვდომობას, ასევე სამედიცინო, კულტურული, ტურისტული დაწესებულებების არსებობას, რა თქმა უნდა, თითოეული კონკრეტული სოფლის რუხის სავაჭრო ცენტრი 6 თვეა უკვე რაც ფუნქციონირებს. წარმოდგენილია უამრავი ბრენდული კომპანიები, ასევე წარმოდგენილი არიან ადგილობრივი მოსახლეობა, რომლებიც წარმოდგენილი არიან როგორც იურიდიული ფირმების სახით, ასევე ინდივიდუალურად. მათ შესაძლებლობა აქვს საკმაოდ გამარტივებული პირობებით იყვნენ ჩვენთან წარმოდგენილი. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ჩვენ გეგმავთ დამატებითი ბრენდების შემოყვანას. ანალიზის შესაბამისად ჩვენ გვაქვს უკვე ჩამოყალიბებული გეგმა და სტრატეგია მიმართულებებისა, საიტაც უნდა წავიდეთ. ჩვენთვის აუცილებელია ეკონომიკური დამოუკიდებლობის ჩვენ და დასახლების ჩამოყალიბებას, რაც მოიცავს სოფლის მოსახლეობისათვის კომუნალური